წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის რუსული ეკლესია ლეოქიაჩელის ქუჩის ბოლოს ლურჯი მონასტრიდან რამდენიმე მეტრში მდებარეობს. იგი კავკასიის მეფის ნაცვლის გოლიცინის დაკვეთით აიგო 1898-1901 წლებში. გადმოცემის თანახმად, სწორედ ამ ადგილას მდგარა მე-7 საუკუნეში დაარსებული წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის მონასტრის მთავარი ტაძარი. თბილისის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის ჩრდილოეთ კედელზე მოთავსებულია წარწერა, რომლის მიხედვითაც ეს ეკლესია მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში აუგიათ. მოგვიანებით ნიკოლოზ მეორის მეფობის მე-7 წელს საქართველოს ეგზარქოსის ფლავიანესა და მთავარმართებელ გოლიცინის მოღვაწეობის პერიოდში 1901 წლის 13 მაისს უკურთხებიათ ტაძარი. 1901 წლის 15 მაისს ინფორმაცია გამოქვეყნდა საქართველოს საეგზარქოსოს სასულიერო მოამბეში, სადაც ვკითხულობთ, რომ ტაძრის კურთხევის შემდეგ დალოცეს რუსეთის იმპერატორი, მისი მემკვიდრე და მთლიანად სამეფო ოჯახი, ასევე ტაძრის ქტიტორები და აღმშენებლები. საქართველოს საეგზარქოსოს სასულიერო მოამბეში გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ ტაძრის კურთხევას რუსეთის იმპერატორის მეფისნაცვალი თავადი გოლიცინი მეუღლესთან ერთად დასწრებია. ეკლესიის კურთხევის მსახურებას მრავალი საპატიო სტუმარი და მრევლიც დაესწრო. ამავე სტატიიდან ვიგებთ, რომ მეფისნაცვალ გოლიცინის მეუღლის მიერ 4000 მანეთის ოდენობის შეწირულობის შემდეგ გამხდარა შესაძლებელი ტაძრის მშენებლობის დასრულება. 1901 წელს გაზეთ ცნობის ფურცელში გამოქვეყნდა ინფორმაცია, რომ ამავე წლის 13 მაისს საქართველოს ეგზარქოს ფლავიანეს უკურთხებია წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ტაძარი. ტაძრის კურთხევის მსახურებას დასწრებია უამრავი საპატიო სტუმარი, მათ შორის იყო რუსეთის იმპერატორის მეფისნაცვალი თავადი გოლიცინი, რომელსაც ტაძრისთვის 500 მანეთი შეუწირავს იმ დავალიანების გადასაფარად, რომელიც ამ ტაძრის ამშენებელ კომიტეტს დაედო. ტაძარი აგურითაა ნაშენი, თუმცა გარედან თეთრადაა შელესილი. ეკლესიის შეთეთრების ტრადიცია რუსეთში მე-18 საუკუნიდან იღებს სათავეს. ტაძარს 4 შესასვლელი აქვს, რომლებიც გრძივი კედლების აღმოსავლეთ და დასავლეთ მხარეს სიმეტრიულად ერთმანეთის საპირისპიროდაა გაჭრილი. ფასადები მუზარადისებრი თაღებით, წყობით გამოყვანილი წრეებით, ლილივებითა და ნახევარსვეტებითაა დანაწევრებული. მუდმივად ცვალებადი ფორმები და ელემენტთა სიმრავლე ნაგებობას სხვადასხვა რაკურსიდან განსხვავებულად აღქმეც ხდის და დინამიურ რითმს წარმოშობს. ეკლესიას აღმოსავლეთით ვიწრო ყელზე აღმართული ცენტრალური და მის გარშემო განლაგებული 4 ცრუგუმბათი ამშვენებს. დასავლეთის მკლავზე მაღალი სამრეკლოა დაშენებული, რომელიც კონუსური სახურავითა და მცირე ხახვისებრი თავით გვირგვინდება. პირველი მონასტერი საკმარისად დიდი ყოფილა. კურის მარჯვენა მხარეს გაშენებული და იგი ამ სიმაღლეზე იდგა და ამიტომაც როცა ადამიანი გამოიხედავდა გაღმა მარცხენა სანაპიროდან სჩანდა აქ აშენებული მონასტერი თავისი ტაძრებით. ჩვენთვის ცნობილი არ არის ზუსტად რამდენი ტაძარი იყო. დღეს არსებული აქ ორივე ეკლესია იოანე ღვთისმეტყველისა და ანდრია პირველწოდებულის ორივე მონასტერს ეკუთვნოდა. ის რომ ბევრი წმინდა გიორგის სახელს უკავშირებდა ამ მონასტერს, მიგვანიშნებს იმას, რომ ალბათ წმინდა გიორგის ბაზილიკაც იდგა ამ ტერიტორიაზე. როდის გაქრა ის შენობა და ის ნანგრევები, რომელიც აქ იდგა? ნადირ შაჰის შემოსევის დროს. ალბათ ძალიან გაბრაზებულა თამას პირველ ყულიხანი, რომ მიუხედავად იმისა, რომ იგი ერთგვარად ითვლებოდა რელიგიურ შემწყდარებლად, საქართველოში ეს არ გამომჟღავნებია და მის შემოსევას ემსხვერპლა იოანე ღვთისმეტყველის ტაძარი, რომელიც იდგა ზუსტად იმ ადგილას, ამის დაზუსტება მინდა, სადაც დღევანდელი ეკლესია დგას. და ის ნანგრევები, რომლებიც დარჩენილა, შემდგომ ისიც გამქრალა. ქალაქი ისე იყო გაშენებული, რომ ცხადია ეს საცხოვრებელი სახლები არისო და უფრო მეტიც, ეს ეკლესია იდგა მოედანს. ეს მოედანი იქმნებოდა დღევანდელი კოსტავას ქუჩის აქ არსებული ყორღანოვის ორი ქუჩისა და მელიქიშვილის ქუჩას შორის. და ტაძარი იდგა ისე, რომ იგი მთლიანად იხედებოდა ვერის მხარეს.
რუსეთის იმპერიას არანაირი სურვილი არ ქონდა ქართული ტაძარი აეშენებინა არქიტექტურულად. ამიტომაც დგას ტაძარი, რომელსაც ტიპიური რუსული არქიტექტურის ნიმუშად ითვლება და ეგრეთ წოდებული ხახვის თავა გუმბათებითა დამშვენებული. დიდი ზეიმი ქონდათ და კურთხეულა ტაძარი 1901 წელს და ამის შემდეგ თითქმის არასოდეს არ დაკეტილ. ამას ჩვენ ხას უსვამთ, იმიტომ რომ სულ მალე მოხდა რევოლუცია და მოვიდნენ ხელისუფლებაში ბოლშევიკები. მაგრამ რაღაც თითქოს წყალობდა ამ ტაძარს. თბილისის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ეკლესია მცხეთა-თბილისის ეპარქიას ექვემდებარებოდა, თუმცა წირვალოცვა რუსულად მიმდინარეობდა. ეს ტაძარი გამიზნული იყო რუსი ეროვნების მრევლისთვის, ამიტომ ტაძრის არქიტექტურაც რუსულ ტრადიციებს ემყარება. იოანე ღვთისმეტყველის ტაძარი, რომელიც თბილისში ვერაზე მდებარეობს, ხოლო ძველად ამ უბანს გაბანთუბანი ან გაბანთხევი ერქვა, თანგრძლივი ისტორიის მომცველია და ამ ტაძრის ისტორია ჩვენს საშუალებას გვაძლევს თვალი გადავავლოთ ლამის მთელი საქართველოსა და ქრისტიანობის ისტორიას. უძველესი ტაძარი, რომელიც ზუსტად ამ ადგილას იდგა, იქ სადაც დღევანდელი ეკლესია დგას, უკვე მე-7 საუკუნეში აშენებულა. როგორი იყო ეს ტაძარი? ამის შესახებ ჩვენ ცნობები არ მოგვეპოვება. არც იმ დროინდელი მოღვაწეობის შესახებ, მაგრამ უკვე აქ ეკლესია კი არა, გაშენებული ყოფილა მთელი მონასტერი, რომელსაც საკუთარი ძმათა სასაფლაო ჰქონდა, რაც იმის საფუძველი გახდა შემდგომ, რომ როგორც ძველ საქართველოში წესი იყო, მონასტრის სასაფლაოს მერე საერო სასაფლაოც მიებმოდა ხოლმე. ამიტომაც 1898 წლამდე აქ დიდი სასაფლაო ყოფილა. მაგრამ 98 წელს ეგზარხოს მიუცია ლოცვა კურთხევა, რომ აქ ბაღის აშენება დაეწყოთ. შემდგომში აი ამ ვერის ბაღმა, რომელიც რეალურად ამ ტერიტორიას მთლიანად მოიცავდა და ჩვენი ეკლესიაც შედიოდა მასში, შემდგომ 30-იან წლებში, უკვე გასული საუკუნის, განიცადა ცვლილება და მიენიჭა კიდეც მაშინ ერთ-ერთი ბოლშევიკის სახელი. ტაძრის ინტერიერი სადაა? აქ ერთმანეთს კედლების თეთრი და ცისფერი ბათქაში ენაცვლება. ეს უკანასკნელი აფსიდს სფერულ გუმბათსა და თაღებს გამოყოფს. საკურთხევლის წინ აღმართული ოქროსფერი იკონოსტასი მკვეთრ ფერადოვან აქცენტად აღიქმება. სივრცე კონცენტრირებულია ფართო სფერული გუმბათის ქვეშ. ეს უკანასკნელი აფსიდისა და გრძივი კედლის შვერილებს ეყრდნობა. ტაძრის ინტერიერში ორი საკურთხეველია, ერთი მთავარი არის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის, მეორე უფრო მომცრო ზომის კი ღვთისმშობლის სახელობის საკურთხეველია. ასევე აღსანიშნავია, რომ სწორედ იოანე ღვთისმეტყველის ტაძრის ინტერიერშია დასვენებული ერთ-ერთი უდიდესი ქრისტიანული სიწმინდე, მაცხოვრის საფლავის ქვა, რომელიც ამ ტაძრისთვის გენერალ ლეიტენანტ ტელიაკოვსკის შეუწირავს. ეს ტაძარი აგებულია დღევანდელი თბილისის შუაგულში, ვერაზე, ქიაჩელის ქუჩაზე, ლურჯი მონასტრის მახლობლად. თუმცა მაშინდელი დროისათვის ქალაქის ეს მონაკვეთი ცენტრალურ ნაწილს არ წარმოადგენდა. დღეს მის შემოგარენში საცხოვრებელი სახლებია განლაგებული და ტაძარი ქალაქის ლანდშაფტში გამოკვეთით არ იკითხება. იგი თითქოს ჩაკარგულია გარემოში, თუმცა მისი არაქართული ხახვის ბოლქვისებური გუმბათები თვალნათლივ მოშონს ქალაქის ზოგიერთი რაკურსიდან. ახლო დისტანციიდან კი მეზობელი ნაგებობების სიმჭიდროვის გამო მისი მთლიანობაში აღქმა ცნელდება. ახლო მანძილიდან აღვიქვამთ მხოლოდ ერთან რამდენიმე სეგმენტს. ტაძრის ერთი ფასადის მთლიანობაში აღქმა მხოლოდ ერთი ხედიდან, ჩრდილოეთის მხრიდანაა შესაძლებელი. ეს სწორედ ის მხარეა, საიდანაც ტაძარს ლურჯი მონასტერი ესაზღვრება.